გამარჯობა, მე ნინა ნარიმანიშვილი ვარ სამცხე-ჯავახეთიდან. ძალიან მიყვარს ფოტოების გადაღება, მინდა გავიარო ფოტოხელოვნების კურსები და ვეცნობო პროფესიულ ფოტოაპარატზე. Ჩვეულებრივ თბილი და უნალექო ზამთრის გამო მიწები ნაადრევად გამოშრა, თუმცა გლეხები საგაზაფხულო სამუშაოების დაწყებას მაინც არ ჩქარობენ. Მიზეზი მარტივია, დასამუშავებელი მიწები ბევრია, ტექნიკა კი ცოტა. ამავდროულად ძვირია საწვავი და მიწების მოხნა დამუშავება საკმაოდ სოლიდური თანხაჭდება. Მაგრამ იმის გამო, რომ სოფელში მცხოვრებლებისთვის მიწა ერთ-ერთი ძირითადი შემოსავლის წყაროა, ამიტომ ნაწილმა გამოსავალი მონახა. Ხარების გაზრდა შენახვა დაიწყო და მამაპაპისეულ კავს დაუბრუნდა. Ехал к Абертклиям ицал. Гамомшралия мшენი ურათარი. Ехал вот, зашвалеба იყოს ყველა კაცი, მოხნავს და თესავს კა. Ჯო გლეხი შვილი ვარ, мама ჩემი გლეხი იყო, მეც გლეხი გლეხად დავჩი რა. Самушау არ არის, самсахури არ არის. Арафери არ. Вар, топенში საკონელის მივდევარ, მისათ მოქმერება, ყлав, თესავ. Ეგა, თუ ზერმეტი გვაკვირდით. Თუ არ აღჭამ. Ეგა გავყიდით რაღაცას იმისგან бенზინს იყიდი, სალიარკას იყიდი, ტრაქტორს მიცემ. ხარის ამის შენახვას, რაც ამას საკვები უნდა და ძოვება უნდა და მიყოლა უნდა, ერთი კაცი ამას უნდა. იმას სალიარკას მიცემ და ტრაქტორს დავიქანე და იმით უფრო ამას ვიყიდი. მეორე ის. რა ქვია, პატარა ტრაქტორები როა, ხელის. Раукрама па сашвалеба არ არის სხვა და მე ყოველ იმაში 400 ლარი მიჯდება მე მარტო მოხნა. ასი ხوار არის გადაარჩევა. სამცხე ჯავახეთში სასოფლო სამეურნეო სავარგულების ფართობი 644.2 ჰექტარს შეადგენს. აქედან 2002 წლის მონაცემებით ადიგენის მუნიციპალიტეტზე 33000 ჰექტარი მოდის. სამხარეო ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ ეს მონაცემი დღემდე მნიშვნელოვნად არ შეცვლილა. აღნიშნული ფართობის დასამუშავებლად 2008 წელს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ რაიონს საჩუქრად 4 ტრაქტორი გადასცა. თუმცა გლეხების თქმით, აღნიშნული ტექნიკა საკმარისი მაინც არ არის. ან ტრაქტორი ცოტა არის და როდი მოგიწევს რიგი? ტრაქტორები ცოტა არის. Ам хела районში 2 ტრაქტორი, 4 ტრაქტორი. Ну да, რიგი არ მოგიწევს. მე რომ მინდა, მაშინ გაღმასოფლებში მიდის, გასოფლებში მიდის და რაიონში 4 ტრაქტორი. Ам хела ტერიტორია. ჩვენ რომ მოგვა რიგი, მაშინ იმათაც უნდა რიგი. მაშინ ამ ტალახია ჩვენთან, ან იმათან იქნება ტალახი, ან ჩვენთან იქნება ტალახი. ბევრი ამუშავებს ხარებით. ახლა შემოდგომით არა, მაგრამ აი გაზაფხულის თესლები თქვის რომ მეტესობა. არ ნახევარი უნდა რა არის და 50 უნდა 1500 მოხნა და ერთი დრო სალიარკა. იკერძო. სააკაშვილისა ლარი და 50-ა თუ ლარი და 20-ა. ლარი და 30-ა იმის თავის სალიარკა. თავის სალიარკა ის ეფია. ის ეფია რა თქმა უნდა. ის კარგია, მაგრამ რიგი არ გიწევს და. რიგი არ გიწევს, აი გინარდი და იმას მაგისით შენახვაძნელი. და დადი ხარ ეგრე. ზოგიერთ ორკაპე მოგცემს რაღაცას. პატი უცემს, ზოგი მოგეხმარება წამოყვება. ლოქ შენ წაყვები და აქვს და ასეა ცხოვრება. რიგებია საკო იმაზე ტრაქტორზე. რო არ მოგიწევს რიგი არა, მაშინ ხართან მივიდივარ თქვენ. მე ახლა დღეს ამასა რიგი დავიკავე, რომ მეც მომიხნას ხანა. მაგის გულზე ჩამოვიდი ამასა და დავდები. სხვა რა დასაშვალებაც არის ეგ არის ხან. ტრაქტორით დამუშავებული მიწა უფრო ჯობს თუ ხარით? რა თქმა უნდა ტრაქტორი ჯობია. დენის ფულიო, სუკის ფულიო, გაზის ფულიო და მორჩა. ერია ბარანი. კალაქში ორნაბიჯი გადაადგა და მესა. პურის პულიშო. აქ თელდრო უნდა იმუშაო თოხი იქნება რომ რაღაცა გამოგივიდეს რაღაცა აი. დაეთო. ხარატიც ავარ, ზენკალიც ავარ, შოფერიც ავარ. ვიყავი ო. მოიქეცი საღარ მოიქცები და ისწავლილი რაღაცა საქმეს მივეწევოდი. სოფელში არ გავჩერდებოდი. დავდოდი კალაქში ყველა როგორც ყველა გარბის. სოფელი აღარავის აღარ. აბულაძეების ოჯახი ერთ-ერთია მათ შორის, ვინც არამხოლოდ საკუთარ, არამედ მეზობლის და ახლობლების მიწებსაც საკუთარი ხარებით ამუშავებდა. 20 წლის ხარები დაბერდნენ. პატრონმა ისინი გაყიდა. მათ სანაცვლოდ ახლა ახალ პირუტყვს ზრდის. ვიდრე ისინი გაიზრდებიან, იქამდე აბულაძეების ოჯახი თავადაც სხვების ხარებს იყენებს. ხარები მყავდა ასაკიანი იყო, გავყიდე.
უჩიჩის ხარი იყო. ახლა მყავს სამწლიანი. აი, кай ხარები არიან. სოფელში ხარა გვინდა ხარი, საქონელი. შრომატევადი არ არის ხარების მოვლა. არც ისე რა, სოფელში რა შრომატევადი უნდა იყოს. რამდენი გაქვთ მიწა თქვენ? 65 მეასერი. უკვე დაიწყო საგაზაფხულო სამუშაოები. დაიწყო, ნიორს ხავს უკვე წესავს. ნაავს პატარა რაღაცებს. აი წელს მიწები ყველამ დახნა თუ დარჩა დაუმუშავებელი ფართობები? დარჩა დაუმუშავებელი. ზოგადად ვიყავ. ისაც სახსა თული არ აქვს, სახსა ერთ წესსა რა. თუ არ მოხან შემოდგომით გაზაფხულზე მოსავს ვერ მიიღე. შემოდგომით მიწას ვამუშავებ ტრაქტორით და გაზაფხული თავისთავად ხარით. რო უფრო ეფი მიждდება რა. საწვავი მძვირია, ტრაქტორებიც ბევრი არ არის გაზაფხულით. წესავთ კარტოფილს, კომბოსტოს, რაც სოფლის მოსახლეობა ჭირდება რა. თუ მოვიჭარბეთ რაღაც ბაზარზე. აღარავინ არ საღარულია, გიეთ. დამთავრებული. ყველას ბაღები ძველია, ჯორაძია რა. თოს ხვაკეთებთ. ოჯახის თუნა. ეხლათ რომ ქალები დაგვიწყებენ ყვირილსა. შრომატევადია მოსავლელად. ცოცხი, ცოცხი, ბევრი მოვლა უნდა? კი, გათო, რა ვარ უნდა? გათოხნე, გამარჯვე. გათოხნონა. გაუთოხნავთ, არაფერი არ მომდის. განაცხადებული გვაქვს ყველა შეჩვილი საქმე გაქვს. ზედა დედა ფიდი, წელით საქმე ეს. და მამაკაცებს თავისი საქმე აქვს. შემდეგ ისევ შემოვდივართ. საჭმოს ვამზადებთ. ქურამის საქმეა, ვაკეთებ თიმას, თეთრის გამავლობაში. ბავშვები სამი შვილი ჰყავს, ორი გოგო და სამი ბიჭი. უფროსი გოგო თბილისში სწავლობს ფარმაცევტიკაში, მეორე 11 კლასშია და მესამე 19 კლასში. სალათორი პედაგოგიური მაგრამ დიდი ოჯახი გვაქვს, ბევრი მიწები, საქონელი ბევრი ჰყავს და ამის გამო ვერ მუშაობ. ვერ გავიწყო სამსახურში, ვერ გავიწყო პედაგოგად მუშაობა. მაგრამ თუ მთავრობა მაიდაგვა საქმა, სადმე, ამდანე სამუშაო გამოგვიყო, რა ნამდვილად ვიმუშავებ კი ეს სამუშაოზე. აი ქართლები რომ იყო რაღაცა, მეტი დრო მექნებოდა უფრო. რას აკეთებთ? ბავშვებს ხეთ პავედონა მოვადოთ. ბავშვებს პატრონი, ლეხობა. ბავშვი რო არ გაფუჭდეს უკვე გადაფხულია. მოვადოთ პავედონა ბავშვებს ხეთ იახის წინ. როგორ მზადდება ამ ბავშვისგან პავედლო? ჩახრის ხაფში. მოვადოთ ხაფში და მე გავშურდამ, ასე გავშურდა. გავშურდამ მე ჩახას დაუკეთე. კარგი პავედრო მოდი ჩემი პრივი. ჩემი საქმე არის ბოსი. ბოსენ მოვიდაგა, ოჯახში ავარაგ დავარაგა, ვერ გამოვიყენა. სადაც მინდორში სამუშაოდ. საღამოს 6 საათამდე მუშაობ, შრომობ, ლეხობა ასეა. ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ უდეში დაახლოებით 1400 კომლი ცხოვრობს. სოფელში ახლა ყველაზე დატვირთული პერიოდია. ვიდრე ამინდები ხელს უწყობთ, გლეხებმა დათესვა უნდა მოასწრონ. წინაპრების დანატოვარი ფრაზა, გაზაფხულს გაასტარი, შემოდგომას შემოასტარი, ყველა ოჯახში კარგად იციან. ამიტომ სამუშაოდ მამლის ყივილზე მიდიან, უკან კი გვიან მზის ჩასვლის შემდგომ ბრუნდებიან.